Ის კითხვებს პრემიერ-მინისტრის მრჩეველი რეგიონული მართვის მიმართულებით სოზარ სუბარი უპასუხებს. ბატონო სოზარ, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო სოზარ, უპირველეს ყოვლისა, რა ვითარება ამ დროისათვის, რა ბოლო ინფორმაციას ფლობთ თქვენ პირადად და რა შეგიძლიათ რომ გვითხრათ? დაწყებულია ფართომასშტაბიანი ტესტირება, 6 ჯგუფი მუშაობდა დღეს, ხვალიდან ამ ჯგუფების რაოდენობა კიდევ გაიზრდება და მაქსიმალურად გვინდა რომ რაც შეიძლება სწრაფად ამოუწუროთ ყველა ის ადამიანი, ყველა ის მაცხოვრებელი, რომელიც თანაც კი შეიძლება რაიმე საეჭო ან კონტაქტი არსებობდეს, ან მითუმეტეს სიმპტომი არსებობდეს. გამოცდილება დაგროვდა ძალიან დიდი ამ ხნის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში, ძალიან კარგი გამოცდილება და ეს გამოცდილება ჩვენ დაგვეხმარება რომ გაცილებით უფრო სწრაფად გადავლახოთ ეს ვითარება, ვიდრე თქვათ პირველ თვეებში გვინდებოდა ამის გაკეთებას. თუმცა ერთი რამე მაინც უნდა ითქვას, რომ მთლიანობაში ცოტა მოუდუნდით მთელი საზოგადოება, იმიტომ რომ იმან თუ როგორ ვუმკლავდებით კოვიდს, გააჩინა, განცდარო, თითქოს ეს კოვიდი სადღაც გაქრა, თითქოს აღარ არსებობს და ამის გამო არის ის პერიოდული პატარ-პატარა კერების გაჩენა, რომელიც ხშირად ხდება. თუმცა მე ამ შემთხვევაში მოსახლეობას ნამდვილად არ ვამტყუნებ, იმიტომ რომ ქვეყნები, სადაც დღეში 500, დღეში 1000 და რამდენიმე 1000 შემთხვევაც კი არის, იქაც კი მოდუნდა საზოგადოება და ჩვენთან სადაც დღეში რამდენიმე შემთხვევა იყო და ეს შემთხვევებიც უფრო ხშირად შემოტანილი იყო, ბუნებრივია რომ საზოგადოების გამტყუნება ძნელია, მაგრამ თუმცა ბატონო სოზარ, ეპიდემიოლოგები აცხადებენ რომ ვითარება კონტროლს ექვემდებარება და საპანიკო არაფერია. ვითარება ბუნებრივია კონტროლს ექვემდებარება, უბრალოდ სწორედ იმისთვის რომ არ გაგვექცეს კონტროლიდან, ამიტომ არის ის პერიოდული მკაცრი ზომების მიღება რეგიონების მიხედვით. რო არ მოგვიწვიოს მთელ ქვეყანაში მკაცრი ზომების მიღება, ამიტომ არის რომ რეგიონ ვიღებთ ამ ასეთ ზომებს. აი მაგალითად დღეს გაჩიანთან დაკავშირებით რამდენიმე სოფელში სადაც იყო каранტინი გამოცხადებული პრაქტიკულად ორი კვირის თავზე, მე 17 დღე იყო თვარცდები, დღეს თუ მე 16 დღე შესაძლებელი გახდა რომ ეს ზომები მოგვესწრა. შესაძლებელია ეს 2-3 დღით ადრეც კი შეიძლებოდა ეს ზომები შეგვერბილებინა, მოსახლეობა რო უფრო დამყოლი ყოფილიყო, მაგრამ ზუსტად აი განცდამ რომ არაფერი არ ხდება, მოსახლეობის ნაწილში გამოიწვია გარკვეული წინააღმდეგობა, რომ თუ არაფერი არ ხდება, თუ არსად არ არის კოვიდი, მაშინ რატომ უნდა ვიყოთ ჩაკეტილი და რატომ უნდა ჩავატაროთ ტესტირება და აი ეს შეგრძნებები უნდა დავძლიოთ ჩვენ თავში. ეს არის მთავარი და მე დასაგებული ვარ, რომ ესტიის მოსახლეობა ამ შემთხვევაში გამოყვება სრულად ითანამშრომლებს ხელისუფლებასთან, ითანამშრომლებს ჯანდაცვის სპეციალისტებთან, რომ მალე დავამარცხოთ აი ეს ციდე ლოკალური აფეთქება. ბატონ სოზარ, რა საინტერესოა, რა უნდა იცოდნენ იმ ადამიანებმა, ვინც მაგალითად სვანეთში ჩავიდნენ როგორც ტურისტები და ახლა გარკვეული შეზღუდვების დაწესების შემდეგ ისინი ვერ ახერხებენ უკან გამოსვლას? ამ ეტაპისთვის გადაწყვეტილება არის ასეთი, რომ ყველა ეს ადამიანი ან უნდა დარჩეს იმ სასტუმროში, სადაც იყო, ოღონდ იქიდან გამოუსვლელად, თუ საოჯახო სასტუმროა, თუ სასტუმრო არის. თუ მათ ეს არ უხერხდებათ, ამ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ მათ შევთავაზოთ საკარანტინო სივრცე იქვე და შეიძლება გამოვიყვანოთ კიდევაც ამ ყველაფერზე ხვალზე ყველას ეცნობება და ყველას მიეცემა კონკრეტული ინფორმაცია და შემდეგ უკვე იმის მიხედვით როგორ იქნება ვითარება მივიღებთ გარკვეულწილად ზომებს ან შერბილების მიმართულებით ან გამკაცრების მიმართულებით. ამ წუთში ყველა დეტალზე ცხადია ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ზუსტად ალბათ დაგჭირდება 1-2 დღე იმისთვის რომ ეპიდ ვითარებაზე სრული სურათი შეგვექმნას. ანუ каранტინს ისინი გაივლიან საკუთარი სახსრებით თუ ამ შემთხვევაში ისევ სახელმწიფო უზრუნველყოფს? არა, каранტინს ისინი გაივლიან სახელმწიფო სახსრებით, თუმცა თუ ისინი გადაწყვეტენ რომ დარჩნენ იმ სასტუმროში, სადაც არიან, ჩვენ გამოვნახავთ გარკვეულწილად აი ამ ურთიერთობის ფორმებს. გასაგებია და ბოლოს ფინანსურ ურთიერთობასაც გულისხმობ. და ბოლოს ხომ არ არის იმის ალბათობა რომ აი ამ 17 დასახლებული პუნქტიდან, სადაც ახლა საკარანტინო ზომები მოქმედებს, რომ ეს არეალი კიდევ უფრო არ გაიზარდოს? სწორედ ამიტომ მოხდა გადაკეტვა ამ ეტაპზე, რომ სწრაფად არ გავრცელდეს და სწრაფად აღმოფხვრათ კერები.
თავარი კერები ჩვენ ვიცით, თავარი კერები ამ წუთისთვის არის ეს არის სოფელი ლენჯერი, სოფელი დაბა მესტია და უშგულის შედარებით კაცრად გადაკეტვა მოხდა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ადამიანი რომელიც ჩადის მესტიაში, მესტიის მუნიციპალიტეტში, ზემოსვანეთში, ის არ გჩერდება ისე რომ უშგულში არ ავიდეთ. თუმცა ძალიან მალე შეიძლება მოხსნათ აი ეს შიდა შეზღუდვები, შიდა რეგულაციები და უბრალოდ დავაკვირდებით თელ მუნიციპალიტეტში ვითარებას. Ჩვენ არ ვიცით ასევე, არია უბრალოდ ვიცით რომ რამდენიმე ადამიანმა დატოვა მანამდე მუნიციპალიტეტი, ან იყვნენ წამოსულები მერე დაბრუნდნენ, მაგრამ გამოხვა თუ არა მათ ვირუსი, არ ვიცით, ეხლა მიდის კვლევა აი ამ ეპიდ კავშირების და იმედი გვაქვს რომ ესტიის მუნიციპალიტეტს ეს ვითარება არ გასცდება. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო სოზარ იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ პრემიერ-მინისტრის მრჩეველი რეგიონული მართვის მიმართულებით სოზარ სუბარი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.